გამარჯობა, მე სანდრო ლორთქიფანიძე ვარ. ეს ჰარი პოტერია, ჩემი მეგობარი. ამ გადაცემაში, პროექტში ჩემი ციგნი, მე გულშემატკივრობ და ვიცავ ჰარი პოტერს ყველაზე კეთილ ციგნს მსოფლიოში და მინდა რომ თქვენც მხარი დაუჭიროთ მას და დადგეთ სიკეთის მხარეს. ჯოან როულინგი. ჰარი პოტერი და ფილოსოფიური ქვა. მიეციხმა, თუ გინდა შენი ციგნი იყოს პირველზე.